ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფანტასტიურ ადგილას და ალბათ შეუძლებელია სამუშაო კვირის დასრულება ამაზე კარგ ადგილას. თბილისიდან დაახლოებით 15 წუთის სავალზე ვართ. წამოსულები გოლფის სათამაშოდ და არ მხოლოდ სათამაშოდ, არამედ იმისთვისაც, რომ ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, რომ ზაფხულში არსებობს ასეთი ჯანსაღი და საინტერესო სპორტის სახეობა. ლანა ყვებოდა ისტორიას და ნამდვილად ასეა, გოლფი პირველად შოტლანდიაში ითამაშეს, ამბობენ რომ ჯერ კიდევ მე-15 საუკუნეში ამ სამეფო ოჯახში. ამის შემდეგ გოლფი რამდენჯერმე აიკრძალა კიდეც, იმიტომ რომ სამხედრო წვრთნასთან ასოცირდება და შემდეგ ის ისევ დაბრუნდა სპორტის ძალიან აქტიურ სახეობად. გეტყვით რომ ეს ამერიკის პრეზიდენტების საყვარელი სპორტია და ამ სპორტს აქვს თავისი ეტიკეტი, თავისი წესები. მე მოსული აქ ჩვენთან ერთად არის ამ საქმის პროფესიონალი და მოყვარულიო, თვითონ ასე გვეუბნება, თორნიკე ბახტურიძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შეეცდება რომ მასწავლოს თამაში. მე ვაღიარებ რომ პირველად ვარ გოლფის მოედანზე, შესაბამისად თორნიკესთვის ძალიან სუფთაბურწელი ვარ. თორნიკე, რა რეკომენდაციებს მომცემდი პირველ გაკვეთილზე? თან ამბობენ რომ სამ გაკვეთილში შესაძლებელია წესების სწავლა. რამდენად მართალია ეს ამბავი? დილანშვიდობის. ეს ამბავი ნამდვილად მართალი არის. სამ გაკვეთილში ნამდვილად შესაძლებელი არის დაეუფლოთ გოლფის ძირითად პრინციპებს, გაერკვეთ მის წესებში, ეტიკეტში, თამაშის მსვლელობაში და რაც მთავარია, სამი წესრულებით საკმარისია იმისთვის, რომ მოიხიბლოთ ამ თამაშის იმ დონეზე, რომ ვერასდროს თავი ვერ დაანებოთ, როგორც ეს უმეტესი ადამიანის შემთხვევაში ხდება. კი ბატონო, ახლა მე და შენ გავცვალოთ ჯოხი და მიკროფონი და მითხარი, როგორ შევასრულო დარტყმა. გოლფის თამაშის ძირითადი პრინციპი მდებარეობს იმაში, რომ ბურთი საწყისი პოზიციიდან, რაც შეიძლება მინიმალური დარტყმის რაოდენობით, მოათავსოთ ჩვენს წინ მდებარე ფოსოში. მოდი პირველად ჯერ შენ მაჩვენე და ამის მერე ამის შემდეგ მე ვეცდები იგივე გავიმეორო და რამდენი წარმატებით გამომივა, ამას ნახავთ პირდაპირ ეთერში. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. კი ბატონო, ჩვენ დროშა დაშორებულია დაახლოებით 100 მეტრით, 110 მეტრით და შევეცდებით დროშას ამ გარშემო მდებარე თხელბალახზე, ანუ ეგრეთ წოდებულ გრინზე დავაგდოთ ბურთი პირდაპირ. რაც მარტივი საქმე არ არის. ამისთვის ჯერ სავარჯიშო მოქნევას ვაკეთებთ. შემდეგ უკვე რეალურ დარტყმას ვახორციელებთ. და რა შედეგი გვაქვს? ჯერ არ დაცემულა ბურთი მიფრინავს. ბურთი გავარტყით გრინს, რაც საკმაოდ კარგი შედეგი არის ამ მოედნისთვის. რაშიც მე ეჭვი არ მეპარებოდა, ახლა კი გავცვალოთ მიკროფონი და ჯოხი. და ახლა პირდაპირ ეთერში გეტყვით, რამდენად მარტივია ის ამბავი, რასაც თორნიკე გვეუბნებოდა. პირველ რიგში დავიწყოთ ხელის სწორად დაჭერით, მარცხენა ხელის ნეკატითი და საჩვენებელი თითი დავაფიქსიროთ კლაბი და მარჯვენა ხელი წინ დაუფიქსიროთ. დგომას რამდენად იქნება? აუცილებლად ბურთან სწორი კონტაქტის დამყარებისთვის ბურთი უნდა იყოს დაახლოებით ფეხებს შორის და ცოტა ახლოს შეიძლება კიდევ უფრო დადგეთ. შეგიძლიათ ჯერ სავარჯიშო მოქნევა გააკეთოთ, რომ იგრძნოთ ხელში კლაბი კარგად. ასე ხო? შემდეგ მიწასთან კონტაქტი იპოვოთ და დარტყათ ბურთს. კინაღამ იფსხეთ ოპერატორი. მაყურებელს ვეტყვი რომ კადრს მიღმა კინაღამ დავამარცხე ჩემი ოპერატორი. თორნიკე, რა სიტყვები როგორი დარტყმა იყო? ზოგადად პირველ მოქნევაზე ბურთზე კლაბის გარტყმა არის ძალიან კარგი შედეგი. ძალიან დიდი მადლობა გამხნევებისთვის. მოქნევა და ბურთზე დარტყმა არის ფიზიკური მონაცემების და გონებრივი შესაძლებლობების ურთიერთკავშირის შედეგი. მე ვიცი რომ არსებობს რამდენიმე მითი გოლფთან დაკავშირებით და ჩვენ ახლა ფანტასტიკური შესაძლებლობა გვაქვს რომ ეს მითები გავფანტოთ. რომ აი მაგალითად არ არის ახალგაზრდული სპორტი, ეს ასე ნამდვილად არ არის. პირველი და უმთავრესი არის, რაც ბევრ ადამიანს აპკოლებს, წარმოძგენა იმის თაობაზე რომ გოლფი არის ხანდაზმული ადამიანების სპორტი და ესენი მხოლოდ ბურთს აგორავენ ასე უაზროდ. რაც დამეტოთ ასე არ არის, გოლფი მოითხოვს როგორც გონებრივ, ასევე ფიზიკურ მონაცემებსაც და ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, შინაგან სიმშვიდეს, რათა ტვინსა და სხეულის კიდურებს შორის ინფორმაციის მიმოცვლა იყოს შეუფერხებელი. სხვა შემთხვევაში თამაში კარგად გამორიცხული არის.
ანუ ძალიან ინტელექტუალური თამაშიც არის გოლფი. ინტელექტუალური და ფიზიკურად ინტენსიურიც. ანუ ერთი რაუნდის ფეხით შემოვლა დაახლოებით 15 კილომეტრს ტის გავლას უდრის. ამბობენ რომ 1000 კალორია სწავს ადამიანის ორგანიზმი. დამერწმუნეთ მეც ასეთ სიცხეში. ნამდვილად და მეორე ფაქტორი არის მითი რომ არის ძალიან ძვირი რაც ასე არ არის. რეალურად გოლფი მაინც სტატუსთან ასოცირებული სპორტია და შეიძლება სოფლიოში იყოს ისეთი კლუბი რომელსაც ვერასოდეს ვერ მოხვდებით და იქ წევრობაში თამამობით გადაეცემა. სხვადასხვა თაობებს, მაგრამ ასე ვთქვათ, თანამედროვე მიდგომა მდგომარეობს გოლფის გასაჯაროებაში და მით უმეტეს საქართველოში გვაქვს იმის ფუფუნება, რომ რეალურად მიზერულ თანხად ყველა სპორტთან კონკურენტულ ფასად ასე ვთქვათ, ჭალებში შეგიძლიათ ითამაშოთ გოლფი. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე. დაგემშვიდობები პირადად შენ, მაყურებელს კი პირად ემოციებს გაგიზერებთ და გეტყვით რომ ფანტასტიკურია დილის ასე დაწყება. ინფრასტრუქტურა ჯერ მარტო ისეთი რომ შეუძლებელია აქ რამემ დაგსტრესოთ და არის ძალიან ჯანსაღი აქტივობა ზაფხულისთვის, ასე რომ გირჩევთ რომ ერთხელ მაინც გამოსცადოთ სპორტის ეს სახეობა და როგორც თორნიკემ გითხრა, მე აუცილებლად შეგიყვარდებათ უპირობოდ.